საღამში დობის ხომ გახსოვ გახსოვთ აუცილებლად რამდენიმე წლის წინ სოციალურ ქსელში რომ გავრცელდა გამოწვევა თავზე ყინულიანი წყლის გადასხმა ერთმანეთს რომ ეჯიბრებოდა ხალხი ვინ უფრო ეფექტურად გადაისხამდა წყალს მე თუ მკითხავთ მსგავსი რაღაც ხდება ახლა საქართველოს ეკლესიაში პატრიარქზე გადასხმული ცივი წყლის შემდეგ ჯაჭვური რეაქცია დაიწყო ადამიანებმა რომლებიც წლების ან შეიძლება 10 წლეულების განმავლობაში დუმილს ინარჩუნებდნენ საჯაროდ დაიწყეს სასულიერო პირების მხილება ჰომოსექსუალურ ურთიერთობებში. ერთ ისტორიას მეორე მოყვა, მეორეს მესამე და ასე შემდეგ ეს პროცესი გრძელდება. ამიტომ გადავწყვიტე რომ მეც მივიღო ამ გამოწვევაში მონაწილეობა და მოყვა ჩემი ისტორია. ამას ნამდვილი Facebook გამოწვევის სახე რომ გქონდეს, ჩავთავ ახლა ლაივს თავარი არხის Facebook გვერდზე. მედია სწორად გავაკეთებ ყველაფერს და ემზარ ყიციანი არ დამემართება. აჰა, ლაივი იწყება და ერთდროულად ვარ ორმაგ ლაივში. Facebook გვერდზე თავარი არხის და თავარი არხის სატელევიზიო ეთერში. მოკლედ. ჩემი ისტორია ასეთია. ერთ დღეს ეს ხდება წლების წინ ძალიან ბევრი წლის წინ არ დავაკონკრეტებ ადგილს, არც დროს შეგნებულად, მაგრამ ბევრად უფრო პატარა ვიყავი, პირტიტველი ჭაბუკი ფაქტობრივად. შევდივარ ეს შემიძლია ვთქვა წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში. არ ვაკონკრეტებ კონკრეტულ სად. პირველად ვარ ამ ტაძარში და მეტყობა კიდევაცაც ალბათ რომ უცხოთ გრძნობ თავს. ვეცნობი სიტუაციას. აჰა, ლაივი გაიჩიშა, მაგრამ აქ კომპლექტა პირეთერში ვარ. და ისე ლაივში ვარ. ვეცნობი სიტუაციას და ცოტა ხანში ჩემთან მოდის მღდელი. რომელმაც შეამჩნია ალბათ რომ უცხო ვიყავი და მეუბნება. მოდი მე დაგათვალიერებინებ ტაძარსო. ნუ მე რა თქმა უნდა დავეთანხმე, გამიხარდა კიდევაც, დიდი მადლობა მეთქი და დაიწყო მოყოლა, აი აქ ეს გამოსახულება, აი აქ ეს არის გამოსახული, აქ ეს ასე შემდეგ და ნელ-ნელა ესე მიუყვებით კედლებს. ცოტა ხანში სრულიად მოულოდნელად გრძნობ რომ წინ რაღაც შემეხო. Ну, რა თქმა უნდა, რეაქცია ისეთი მოულოდნელი მქონდა და დავიხედე რომ რა მოხდა. ვიფიქრე რომ რაღაცას დავეჯახე, მაგრამ აღმოაჩინე რომ ირგვლივ არაფერი არისო. შესაბამისად, მივხვდი რომ ეს მღდელი იყო. მაგრამ ჩავთვალე რა თქმა უნდა რომ ალბათ ამდენი ხელის ქნევაში და რაღაცების ახსნაში უბრალოდ ხელი მოუხდა უადგილო ადგილას მეთქი. გავაგრძელეთ, ნუ რა უნდა მეთქვა, თან ხალხში ვართ და არც მიფიქრია განსაკუთრებული არაფერი. გავაგრძელეთ ეს ექსკურსია ერთვარი და ისე მათვალიერებინებს მიყვება, აი აქ ესეა, ესეა, ესეა. ცოტა ხანიც კიდე რომ გავიდა, ნუ უკვე ვიგრძენი ძალიან აშკარა შეხება. აი ვიოლინოსავით ჩამისვა ხელი. აი ესე. ეს უკვე აშკარად შეგნებულად გაკეთებული ჩასმა იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ძალიან უცნაურ მდგომარეობაში აღმოჩნდი. ნუ ტაძარში ვარ, წარმოიდგინეთ, ხალხში და უცებ აღმოვაჩინე, რომ მღდელი წინ მისვამს ხელს. ამასობაში მივედით საკურთხეველთან, ვფიქრობ რომ მორჩება როდეს რაღაც ხო ეს ყველაფერი და წავალ ახლა თავის გაჭირვები ამ მღდელს, არ ვაპირებ ფიქრ რაღაცა სკანდალის ატეხვას, არც იმას ახლა ვისაც ბევრი რეაქცია ექნებოდა რომ გაუტეხავდი თავს, ცხოვრებაში არ მიცემია არავინ, ახლა მითუმეტეს მღდელს არ ცემდი ეკლესიაში. მოკლედ, მივედით საკურთხეველამდე და ამ დროს მეუბნება: "წამოდიო ახლა საკურთხეველში შევიდეთო. იქ ისეთ რაღაცებს გაჩვენებ, რასაც ვერასდროს ვერ ნახავ, იმიტომ რომ ნუ საკურთხეველში ვინ შემიშვებდა ისე." მე ისევ ძალიან უხერხულად რაღაც უცნაურ სიტუაციაში გრძნობ თავს. Ну, წესით ამ მომენტში უნდა მეთქვა რომ კარგად იყავით მეთქი, მაგრამ ну რაღაცნაირად მაინც ვიფიქრე, ну რა უნდა ქნას ამის თანამეთქი, ბარემ მაჩვენოს ეს საკურთხეველიც და მერე წავალ მეთქი რა. და თან სიმართლე გითხრათ, მაინტერესებდა იმ საკურთხეველში რა ხდებოდა, იმიტომ რომ მართლა სხვა დროს ვერანაირად ვერ მოხდებოდი. შევედით საკურთხეველში და საკურთხეველში განსხვავება ტაძრისგან ის არის, რომ იქ სრულიად მარტო დავჭით. მე და მღდელი
ისევ აგრძელებს ამ თავის რაღაც მოყოლას. Ну, ай, მეც არ ვიმჩნევ, რომ ხო იცით როგორ ხდება ეს სიტუაციებში, რომ თითქოს არაფერი არ ხდება, არ იმჩნევ, რომ დასრულდეს თვითონ ეს ვითარება და ისიც თვითონ აშკარად არაფერს არ აკეთებს და თვითონ ყველაფერი შემთხვევით ხდება. მათვალიერებინებს ამას ყველაფერს, მათვალიერებინებს და რაღაც ეტაპზე მეუბნება ასეთ რამეს, რომ ატყობს, რომ დაძაბული ვარ რაღაცა და მიდიო დუგერიდება, ესეო შეეხეო, ბოუსვი რა ხელი ა ფრესკებსო, ნახატებსო, ნახო იგრძენი როგორი ტექსტურაო და ნუ მეც დავემორჩილე, მოვუსვი ხელი და ამ დროს თვითონ ისეთი მომისვა. ამას მოსმა აღარ ფია, შეიძლება ჯოისტიკივით დაიჭირა ჩემი ერთი ადგილი. სიტუაცია უკვე ისეთი იყო, რომ ნამდვილად ვეღარ მოვიტყუებდით ვერც ერთი თავს, რომ ვითომ რაღაცა შემთხვევით ხდება. და მე უკვე უთხარი ავკარი ხელი, ნუ ავკარი კი არა, ნუ ძლივს მოვაკლე ჩინე ხელი, იმიტომ რომ ფაქტობრივად წარმოიდგინეთ, მივხვდი, რომ უკვე იწყებოდა სექსი მღდელთან პირდაპირ ტაძრის საკურთხეველში. რაც ნამდვილად არ შედიოდა ჩემ გეგმებში, იმიტომ რომ ეკლესიაში მე იქ სულ სხვა განწყობით და სულ სხვა მიზნით მივედი. ნუ იმ ღვთისთვის ალბათ ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო, მაგრამ მე ამ იდეამ დიდად არ მომხიბლა და ვეუბნები უკვე ამ მომენტში, რომ მადლობა მეთქი, საკმარისია, უნდა წავიდეთკო. უცებ მეუბნება ასეთ რამეს, რომ არა, მოდი სამრეკლოზე უნდა აგიყვანო. ნუ ეს ეთყობა უკვე სიმბოლურად მითხრა, სამრეკლო ალბათ ნამდვილი სამრეკლო ციგულის ხმა და თან თავის სამრეკლო. მე უთხარი, არ მინდა თქვენ სამრეკლოზე ასვლა მეტი. არაო და აი ეს მახსოვს, აქ მითხრა, ძალიან ისე ირონიულად ჩაიცინა და მეუბნება, რომ რა იყო რისი შეგეშინა ჩვეულებრივი სამრეკლო. მე უთხარი, არ მინდა მეთქი თქვენ სამრეკლოზე ასვლა, დიდი მადლობა. და წავედი მეთქი. ამ დროს ისე მითხრა, რომ კარგი, კარგი, ხო, არ გინდა და ნუ გინდაო. და ნუ აი დიდათ ახლა არც უცდია კიდე რომ დავჩენიყავი სიმართლე გითხრათ და გამომიშვა, გამომიყვანა საკურთხეველი და ცოტა ხანში მიხვდებით ასე ადვილად რატომ დამემშვიდობა. რომ გამოვედი საკურთხევლიდან, ესეც მახსოვს, დამემშვიდობა ესე თვალის ჭაბრით, კარგად იყავიო. Ну, წამოვედი და ახლა ხო მივხვდით ან ისეთი სიტუაცია, რომ ეს ვდელი ამას პირველად არიზამდა და აშკარად ტაძარში ვინც ხშირად არის, კარგად ეცოდინებოდათ, რომ ამას ხშირად აკეთებდა. ახლა მე რო პირველი არ ვიქნებოდი აშკარა. და ამიტომ აი ისე უხერხულად გძნობდი თავს, რომ არ მინდოდა იქ ვინმეს შეემჩნია, რომ თითქოს რამე მოხდა იმ საკურთხეველში და აი ძალიან ესე გამოვდივარ ვითომ ჩვეულებრივად ისე არაფერი არ მომხდა რა განსაკუთრებული, ვითომ ისე ტაძარში დავდივარ და ესე ნელ-ნელა მივდივარ კარისკენ, რომ რაღაცნაირად გავიდე ამ ტაძრიდან. მივედი კარამდე, როგორც იქნა ბოლოს და მაინც უკვე უნდა გავსულიყავი, გამოვიხედე საკურთხევლისგან და რას ვხედავ? იმ ღდელს უკვე შემდეგი ბიჭი ყავს აყვანილი და გადის ზუსტად იგივე გზას, რომელიც გამატარა მე და მიყავს ნელ-ნელა ეს ბიჭი საკურთხევლისგან. ხო მიხვდით, ესე იგი, მე თუ ნახევარსაათში ორის მომსწრე გავხდი, ანუ მე და კიდე ის ბიჭი, წარმოიდგინეთ წლების განმავლობაში ამ ღდელს რამდენი ბიჭი ყავს ესე შეყვანილი საკურთხეველში და რამდენი ყავს ბოლომდე სამრეკლოზე აყვანილი პირდაპირ და განატანითი მნიშვნელობით. Ну, იმ ბიჭის შემთხვევაში რა მოხდა, მე არ ვიცი, იმიტომ რომ გამოვედი იმ ტაძრიდან და იქ აღარასდროს აღარ დაუბრუნებულვარ. ბუნებრივია, იმ ტაძარში მე მას შემდეგ არ ყოფილვარ. აი ეს არის ჩემი ისტორია, რომელიც გადაფდა წმინდა გიორგის ერთ-ერთ ტაძარში, ერთ-ერთ დროს, ერთ-ერთ ღდელთან ერთად. ფთიშავ ლაივს. აჰა. ერთი წამით რო გამოვაქვეყნო ჩვენ საიტზე და ბარემ გავაგზავნებ საუბარს. აჰა. გამოქვეყნებულია საიტზე ეს ვიდეო, მე ვაგზავნებ ეთერს უკვე ტელევიზიის კამერებთან. აი რაც მოუყვები, როდესაც ეკლესიაში ასეთი ამბები ხდება და ეს სრული სიმართლეა, ვიცი რომ ვიღაცამ შეიძლება თქვას რომ მოიწყვაო. არა, ეს სრული სიმართლეა, შეიძლება მე ცოტა ირონიით და იუმორით ვცდილობ ამას მივუდგე, მაგრამ ბევრი ადამიანისთვის ეს სრული ტრაგედია, ესეთი ამბავი და ცხოვრების დამანგრეველი განუკურნებელი ტრავმა. როდესაც ასეთი ამბები ხდება, ამ დროს სასულიერო პირები სხვების სიწმინდის დაცვით არიან დაკავებული, რასაც ბოლო დღეებში ვხედავ. თუნდაც ნეონაცისტებთან ერთად ლოცვებს კითხულობენ კინოთეატრების წინ იმისთვის, რომ ფილმის ჩვენება საერთოდ ვერ შედგეს. ამ ფილმის ნახვის შემდეგ ქართველი კაცები თურმე გეებად არიცნენ. უფრო რადიკალი მხდლები ტაბურეტებით დასდევენ ხოლმე ადამიანებს მათი სულების გადასარჩენად. მაპატიეთ, მამაობო და მეუფეებო, მაგრამ სხვის საცულებში ყურებას არ გირჩევნიათ, თქვენი კაბების ქვეშ შეიხედოთ რა ხდება. ყოველდღე რომ ახალ-ახალ ისტორიებს ვიგებ სასულიერო პირების ჰომოსექსუალური პრაქტიკის შესახებ, თქვენივე ეკლესიის და მრევლის წარმომადგენლები მთლად ეკლესიით
მამათ მთავარს აცხადებენ მამათ მავლად და თქვენ კიდევ ამ დროს ეკრანზე დასდევთ მსახიობებს, რომ ერი არ გაიყვნას. მიხედეთ თქვენ საქმეებს, თქვენთვის გამოყოფილ ტერიტორიაზე, რომელიც ცოტა ნამდვილად არ გაქვთ. იქად აგეთ რაც გინდათ და როგორც გინდათ ეკლესიებში. თქვენ ხომ ტაძრებში არავინ გივარდებათ და არც ეკლესიამდე მისასვლელ გზას არავინ გიღობავთ. ამიტომ თქვენც მეგობარ ნაცისტებთან და ფაშისტებთან ერთად ნუ ჩაუხერხავთ ადამიანებს კინოთეატრებისკენ, რომელიმე მოედნისკენ თუ სხვა ადგილისკენ მიმავალ გზას. თქვენ ამის უფლება უბრალოდ არ გაქვთ. თორემ ლაპარაკს და ლოცვას არავინ გიგზავნებთ, ისევე როგორც თქვენ ვერ აგვიგზავნებთ იმის თქმას, რასაც ვფიქრობთ. თუმცა ბოლო დროს საკუთარ თავზე სალაპარაკოც და სალოცავიც ბევრად უფრო მეტი გაქვთ, ვიდრე სხვებზე. ასე რომ გირჩევთ საკუთარ თავს დაეხმაროთ. მე ვარ გიორგი გაბუნია. ეს არის პოსტფაქტუმი თავარარხზე. აქ თავარი ხართ თქვენ.